მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ smartphone-ი, რომელიც არასდროს გაგიჭედავთ, რომლის დახმარებითაც ნებისმიერი სირთულის თამაში ყოველთვის გექნებათ მაქსიმალური ჩაკეტილი FPS-ი, რომელსაც გაგრილების სისტემა აქვს უმაღლეს დონეზე მოწყობილი, რომელიც ხელში თუ გიჭირავს, შეგიძლია იმაზე გქონდეს პრეტენზია, რომ მსოფლიოში საუკეთესო გეიმერი ხარ. მოკლედ, ბევრი რო არ გავატრაკოთ, დღეს ხელში მიჭირავს და სტუმრად ვყავს გეიმერებისთვის ნამდვილი 64 Asus ROG 9 Pro. ზოგი ROG-ს ეძახის, ზოგი ROG-ს, რა მნიშვნელობა აქვს? ეს არის დღესდღეობით მსოფლიოში ყველაზე მძლავრი გეიმინგ smartphone და შეიძლება ზოგადადაც ყველაზე ძლიერი smartphone. რა თქმა უნდა, დეტალურად განვიხილავთ ყველაფერს, ეს იქნება მონაცემების შესაძლებლობა, გეიმინგში რას და როგორ შვება ტემპერატურა, როგორ უჭირავს, რა ფასი აქვს და ასე შემდეგ. ჩემგან ერთი თხოვნა იქნება, რომ დავაიქოთ ეს ვიდეო. ვიზუალზე როგორც ხედავთ, ლამაზი ნამდვილად არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გავუსვათ, რა თქმა უნდა, ხაზი იმას, რომ ეს არის გეიმინგ smartphone-ი, შესაბამისად აქვს რაღაც ესეთი მოუხეშო შეხედულება. წინა მხარეს გვაქვს LTPO AMOLED ეკრანი და პირველი რაღაც რეკორდული ციფრის თქმა მიწევს ამ ეკრანის ნაწილში, რადგან ამ ეკრანს აქვს 185 Hz-იანი განახლების სიხშირე. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რა ჯანდაბათ უნდა 120 FPS-ზე მეტ FPS-ში ვერ ვითამაშებთო, მაგრამ ძალიან ცდებით არის რაღაც თამაშები, რომელიც გაჩავს 165-160 FPS. მაგასაც გაჩვენებთ. უშუალოდ სისტემაში რო შევიდეთ, აქ ვნახავთ, რომ წერია მხოლოდ 165 Hz. რაც შეეხება 185 Hz, ეს აქტიურდება მაშინ, როდესაც გავხსნით რაღაც კონკრეტულ თამაშებს და ეს ამ კონკრეტული თამაშები ჩამონათვალი უშუალოდ smartphone-შივე შეგვიძლია ვნახოთ და უკან აი ამ ნაწილში შეამჩნევთ ამ მაიმუნობას. ეს არის LED პანელი ეგრეთ წოდებული, სადაც გამოტანილია დრო, ელემენტის პროცენტი, ასევე შეგვიძლია გამოვიტანოთ შეტყობინებები, აი მაგალითად ვიღაცა რომ მოგწერს, აქ გამოჩნდება. Smartphone-ს აი აქ ზედა ნაწილში აქვს ეგრეთ წოდებული haptic ტრიგერები, რომელიც სხვადასხვა shooting თამაშებში შეგიძლიათ გამოიყენოთ და აყენებთ, იქ PUBG იქნება თუ რა იქნება, ჩვეულებრივად ძალიან კარგად მუშაობს რეალურად. და სწორედ აი ამ ტრიგერების დახმარებით, ამ უკანა LED პანელზე უშუალოდ თვითონ Asus-ის smartphone-ს აქვს ესეთი 4 retro თამაში, რომლის გამოტანაც და რა თქმა უნდა თამაში შეგვიძლია. ეს არის ეგრეთ წოდებული დინოზავრი რო დახტის, Snake და ასე შემდეგ. უშუალოდ წარმადობის ნაწილს რაც შეეხება, ეხა 2x2 4-ია რო რა თქმა უნდა Snap Pro Elite იქნება ამაშიც მოთავსებული. მეხსიერება აქვს 512-16 ოპერატიულზე და 1 ტერაბაიტი 24 ოპერატიულზე. ეხლა რაც ხელში მიჭირავს, ეს არის 16 გიგაბაიტიანი. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ერთი დიდი სიამოვნება თვითონ ამ smartphone-ის ანიმაციები და sound ეფექტები, რომელიც ყველგან გვხვდებათ. არ ვიცი ახლა რამდენად გაიგონებთ. ეს იყო გამბულკვის ხმა მაგალითად, ასევე შეგვიძლია ეს Create-ი ჩავთოთ უშუალოდ Asus-ის პროგრამა. საიდანაც შეგვიძლია smartphone-ის სრული სიძლიერის კონტროლი, ასევე აი ამ ნაწილში, წეგან როგორც გიხსენეთ, არის 185 Hz-იანი თამაშების ჩამონათვალი, 165-იანი, 120-იანი და ასე შემდეგ. ასევე აქედან შეგვიძლია აი ამ ეგრეთ წოდებული ტრიგერების დაყენება. ელემენტი აქვს 5850 mAh-იანი, რომელსაც აქვს 65 Wh-იანი დამუხტვის მხარდაჭერა. კამერებზე საუბარს ნამდვილად არ ვაპირებ, იმიტომ რომ ეს არის gaming smartphone და არა Pixel-ი, OnePlus-ი, iPhone-ი, Samsung-ი და ასე შემდეგ. და მოდი პირდაპირ გადავიდეთ იმაზე, რაც ყველას აინტერესებს და რა დანიშნულებაც აქვს ამ smartphone-ს. ეს არის გეიმინგი. რამოდენიმე ზოგი მარტივი, ზოგი არამარტივი თამაში მაქვს გადმოწერილი, გრაფიკულ სიმარტივეს გულისხმობ. რა თქმა უნდა, ყველა თამაში დაყენებული მაქვს მაქსიმალურ გრაფიკებზე და ამ Asus აქვს ესეთი თავისი პროგრამა, აი ესეთი პატარა ჩამოსმის შედეგად გამოდის და აქედან შეგვიძლია მართოთ უშუალოდ, აი საერთოდ ყველაფერი რაც კი smartphone-ს გააჩნია. ესე იგი, პირველი არის ეს X mode-ი, ასევე არის dynamic mode-ი, რომელიც შედარებით ლაითად მუშაობს და ბოლო რეჟიმი არის უშუალოდ ყველაზე სუსტი, რომელიც ელემენტს ყველაზე მეტად ინახავს. თუმცა ამ ბოლო რეჟიმის ჩართვის დროს შეიძლება FPS-ი მაინც და მაინც კარგად არ გქონდეთ. მოდი დავიწყოთ აი ამ თამაშით, დავაყენოთ X mode-ზე, გრაფიკები ყველაფერი მაქსიმალურზე მაქვს აწეული და როგორც ხედავთ, ქვედა პანელზე, ეს უშუალოდ Asus-ის პროგრამა არის, გამოტანილია გრადუსი, FPS-ი და დატვირთვა პროცენტულობაში. შეგვიძლია დავაკვირდეთ და ხედავთ, რომ ამ თამაში მაქსიმალური FPS-ზე არა, ბოდიში გრაფიკებზე გვაქვს 166 FPS-ი, რომელიც არის ჩაკეტილი.
არ ვიცი, სასწაულებს აკეთებს ეს smartphone-ი, კინ დაიჯერეთ, კინ არ დაიჯეროთ. ერთ პატარა დეტალს მე ახლა ზიდაუსვა ერთმა ადამიანმა და მიწერა, რომ ყველა smartphone-ზე სასწაულია და მსოფლიოში საუკეთესოას ამბობო და რა ვიცი მეგობრებო, 1200 და 1800 დოლარის smartphone-ებზე ვაკეთებთ განხილვებს და როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ეხა იმაზე არ ვთქვა, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესოა თქო. ერთადერთი საუკეთესოს არ ვამბობ, იმიტომ რომ მსგავსი არ არსებობს. ძალიან ბევრი არის ერთ დონეზე. აქედან გამომდინარე, თუ გინდათ რომ ეგეთი ტექსტი ვეღარ მოისმინოთ ჩემს ვიდეოებში რომელიმე smartphone-ზე, უნდა გადავიღო Samsung A01-ზე ვიდეო და ან რა სმერჩით, ან თქვენ თავს რა სერჩით ეგეთ ვიდეოებს რომ ნატრულობთ, მართლა ვერ ხვდები, რა უნდა ვთქვა იმ smartphone-ზე. სულ რომ იარაღით დამადგეს ვიღაც თავში და სროლით დამემუქროს 1+ ვერ მათქვეინებს ეგეთ მოდელზე. ამიტომ მსოფლიოში საუკეთესო smartphone-ებს ვჩითავ, ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ დაიდოს ეს კონტენტი, ამიტომ, რა ვიცი, ცოტა მეტად დააფასეთ და ნუ გიკვირთ, რომ აი ხა ისეთ ძალაურ smartphone-ებზე შემიძლია ვთქვა ის, რომ არის მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო. იდეაში ამ ყველაფერს განაპირობებს ის ფაქტი, რომ საქართველოში ბევრმა iPhone-ი და Samsung-ის გარდა არც ერთი არ იცის და ამის ფასს რო გაიგებენ, რომელიც არის 1200 დოლარი, იტყვის, რომ რატო ვიყიდო ეს, როცა Samsung-ით და iPhone-ით ვითამაშებ. იდეალურად ვითამაშებ, მაგრამ ამას ვერც iPhone-ი, ვერც Samsung-ი, ვერც ერთი smartphone-ი დედამიწის ზურგზე ვერ დაუდგება თამაში, იმიტომ რომ ეს არის სპეციალურად თამაშებისთვის შექმნილი და ნუ გონიათ, რომ თუ smartphone რამოდენიმე smartphone-ში ყველაში გვხვდება Snake Pro Elite, ეგ იმას ნიშნავს, რომ ყველა ერთნაირად გათამაშებთ. ტყუილია ეგ, მილიონი დეტალია, ოპტიმიზაცია, გაგრილება და ასე შემდეგ. მოკლედ, ნახეთ, რომ ამ თამაში იყო 166 FPS-ი ჩაკეტილი, გავხსნათ ყველასთვის საყვარელი PUBG და მოდი გრაფიკები დავაყენოთ ესე. რაზეც მიიყენია ეს სტანდარტულზე Ultra Extreme-ზე, კი ვიცი, რომ 120 მექნება ჩაკეტილი, მაგრამ დავაყენოთ Ultra HD-ზე და აქ ქვემოთ Ultra-ზე. ამ გრაფიკებზე, ვინც არიცით, მაქსიმალური FPS-ი არის 45. რა smartphone-იც არ უნდა გქონდეს, არ აქვს მნიშვნელობა, მეტი გახსნილი არ არის და აი სტაბილურობა მაინტერესებს კონკრეტულად ამ გრაფიკებზე, იმიტომ რომ smooth-ზე და ასე შემდეგ ხა ის 120-ის ქვემოთ არ ჩამოვა. გრადუსებს რაც შეეხება ჯერჯერობით უჭირავს 15, 36, 37, ნუ დატვირთვის დროს, აი დიდი ხანი რო თამაშობთ PUBG-ს, მაგ შემთხვევაში საშუალოდ ითვლება დაახლოებით 40-45-მდე, ხოლო იმ შემთხვევაში თუ 50 გრადუსს აცდა smartphone-ი, ეს უკვე შეიძლება საშიშ გრადუსში გადავიყვანოთ. მოკლედ, გავხსენით პარაშუტი და FPS როგორც ხედავთ, ყველაზე დიდ მაქსიმალურ გრაფიკებზე რაც smartphone-ს შეუძლია, მაგაზე გვაქვს გაშვებული. და კონკრეტულად ამ გრაფიკებზე 45 FPS-ზე მეტი არ არსებობს. შესაბამისად, აქ უჭირავს, როგორც ხედავთ, 39-40. უფრო ზემოთ ავიდა კი ბატონო 41-ზე, მაგრამ უფრო ქვემოთ არ ჩამოდის. გამოსახულებაც, რა თქმა უნდა, იდეალურია. უბრალოდ ერთი მინუსი არის ის, რომ 2500 ნიტი აქვს მაქსიმუმ სიკაშკაში ამ smartphone-ის ეკრანს და ცოტა ითით განათებაში თითქოს მომეჩვენა, რომ რაღაც მეტი მჭირდებოდა. მოკლედ, კი გითხარით, რომ დიდად გეიმერი არ ვარ თქო, მაგრამ სანამ ვიდეოს გადავიღებდი რამოდენიმე დღით ადრე, 1-2 ძალიან ისეთ სერიოზულ გეიმერთან მქონდა მეტანილი, ზოგმა PUBG გატესტა, ზოგმა League of Legends-ი და რაღაც ასწავლები კიდე და ნუ იმათი თქმით, მეც ვაკვირდებოდი, მაგრამ ერთადერთი რაც თქვეს იყო ის, რომ მაქსიმალურ გრაფიკებზე, მაქსიმალურ FPS-ში ყოველგვარი დროფების და გაჭედვების და გადახურების გარეშე ვითამაშეთო, ანუ არც მიკვირს იდეაში, მაგრამ ერთი დეტალი, ამას რეალურად ყავს ერთადერთი კონკურენტი, მარტო. ეს არის Redmi G10 Pro. მეტი ამის კონკურენტი არ არსებობს. ფასთა სხვაობა არის საკმაოდ დიდი, ეს ხის 1200 დოლარი, ის ხის 900 დოლარი, 300 დოლარიანი სხვაობა არის. ძალიან ბევრი იდენტური აქვს ამ ორ მოდელს, მაგრამ საბოლოო ჯამში ნებისმიერ ტესტზე ეს იქნება ცალკე რენდერის ტესტი, ტრიდერმარკი, ასე შემდეგ, ეს როგი იღებს უფრო მეტ ქულას. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ეს უფრო მეტი ქულა, ესე გვერდიგვერდ დადო, ვერ მიხვდები რა, რომელმა აიღო მეტი, რომელმა ნაკლები, იმიტომ რომ ორივე გიჟივით მაქსიმალურ გრაფიკებზე, მაქსიმალურ FPS-ში გაძლევს გამოცდილებას. მაგრამ ძალიან ზოგადად, როგორც smartphone-ი რო ავიღოთ, აი მაგალითად Redmi G-ს ნაგავი კამერა აქვს, selfie-ს განსაკუთრებით. ერთადერთი პლუსი, რაც იმას ამასთან შედარებით აქვს, ეს არის ელემენტი, იმას აქვს 7000 მAh-იანი თუ სწორად მახსოვს და 120 ვატიანი ძალიან სწრაფი დამუხტვის მხარდაჭერა.
ამის ელემენტი დიდად არ მომეწონა, ძალიან მაგარი აქვს სუსტი რა თქმა უნდა არა, მაგრამ იმის კვალობაზე რომ ამ ხელა დატვირთვაზე გვიწევს ამ smartphone-ის მუშაობა, ვფიქრობ, რომ ცოტა უფრო დიდი და ძლიერი უნდა ჩაედო ASUS, ვიდრე არის ეს 5850 მAh. ასაგებია ის ფაქტიც, რომ ეს 165 Hz-იც თავისას შვება გინდა არ გინდა, ამიტომ სრული სისულელეა, თუ არ თამაშობ და უბრალოდ რაღაცა scroll Facebook-ს, TikTok-ს გადაიყვანე სტანდარტულ 120-ზე, მინიმალური 120 აქვს და ელემენტ შედარებით დაგიზოგავს. ეს smartphone საქართველოში აქვს მარტო Altas და ღირს 4900 ლარი. და ხო არ ვიცი, ვერ გეტყვით ახლა ფასი ძვირია, იაფია, ერთადერთი იმის თქმა შემიძლია, რომ გეიმინგში საუკეთესო smartphone-ია და ვერც 16 Pro Max-ი, ვერც 25 Ultra, ვერც Xiaomi 15 Ultra აქამდე ვერ მოვა ფიზიკურად, იმიტომ რომ 25 Ultra-ს რაც შეეხება, კი ელიტი უდევს, ყველაზე ძლიერი ელიტი იდეაში, მაგრამ ტემპერატურები რაც გაიტესტა მაგ smartphone-ზე, იმდენად მალე ხურდება, რომ უვარდება ჰერცები, წარმადობა აკლდება და ასე შემდეგ. ამიტომ მაგ დეტალშიც მოიკოჭლა მაგ ყველაზე ძლიერმა ელიტმა იდეაში ბჭყალებში. სულ რო ყველაფერს თავი დავანებოთ, არ არის ის gaming smartphone, ის უნივერსალურია, რომელშიც ასევე შეგიძლია თამაში. მაგრამ ეს არის smartphone, რომელშიც მარტო უნდა ითამაშო და დაიკიდო ამის ფოტო გადაღება მიუხედავად იმისა, რომ აქვს ხამის რეჟიმი, მაკრო, 3x ტელეფოტო, იდეალური სტაბილიზაცია და ასე შემდეგ. დაიკიდო უნდა ეგ თემა, აი ესე დაიჭირო 24/7-ზე და რაღაც გიჟივით ითამაშო, ისროლო, იდრიფტაო და ასე შემდეგ. საინტერესო იქნება თქვენი აზრი ამ smartphone-თან დაკავშირებით, რას გამოარჩევდით, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ. კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო smartphone-ის განხილვა იგექმება თქვენი აქტიურობიდან გამომდინარე. ვიდეო თუ მოგეწონათ, დიდი თხოვნა იქნება დაალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ საერისხლოკი. გისურვებთ ყველას წარმატებას და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.